მოდით ერთად ვნახოთ მარკეტ შოკის ფასები. თუ არ ვცდები, სწორედ ვამბობ ამ სახელწოდებას. ეს მარკეტი შეგვხვდა თურქეთში, არის თურქეთის მთლიან ტერიტორიაზე. აქედან გამომდინარე, დამაინტერესა მათმა ფასებმა, იმიტომ რომ ყველაზე ცნობილი არის მარკეტი ბიმი. შემდგომ უკვე შეიძლება ვნახოთ ასერთი, რომელიც ასევე ბიუჯეტური მაღაზიაა და რა თქმა უნდა მიგროსი, რომელიც ბიმზე ძვირია, რა თქმა უნდა, თუმცა არის იქაც აქციები და ვესტუმრეთ აი ამ მაღაზიასაც. შოკში ფასები რაც ვნახეთ, იყო მართლაც ძალიან კარგი, ფაქტობრივად ეს მაღაზია არის ძალიან ახლოს ბიმის ფასებთან. რაღაცეები იყო ბიმის ფასის, რაღაცა ნაკლები, რაღაცა მეტი. განსხვავება იყო ძალიან მცირედი, აქედან გამომდინარე შემიძლია თავისუფლება მივცეთ და თამამად გირჩიოთ, თუ სადმე წააწყდებით ამ მაღაზიას, რა თქმა უნდა, თურქეთის ტერიტორიაზე, აუცილებლად ესტუმრეთ, აუცილებლად ნახავთ ძალიან კარგ პროდუქტებს ჩვენთვის ბიუჯეტურ ფასად.